Podagra ანთებითი arthritis ყველაზე გავრცელებული ფორმაა, რომელსაც შემაწუხებელი შეტევითი ტკივილი ახასიათებს. Podagram შესაძლოა დააზიანოს სახსრები, თირკმელები და გულ-სისხლძარღვთა სისტემა, ამიტომ დაავადების სწორი მართვა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. როდესაც ორგანიზმში შარდმჟავას დონე 6 მგ დეცilitrში ზღვარს აჭარბებს, წარმოიქმნება შარდმჟავას კრისტალები, რომლებიც ქსოვილებში, სახსრებში ან თირკმელებში ლაგდება და სახსრების ანთებას, შეშუპებასა და ძლიერ ტკივილს იწვევს. დაავადების რისკ ჯგუფში უმეტესად მამაკაცები არიან. Podagra, ანუ ნიკრისის ქარი, წლების განმავლობაში ყალიბდება და მას 3 სტადია აქვს. ესენია: ჰიპერურიკემია, მწვავე პოდაგრა და ქრონიკული პოდაგრა. Podagris პირველი ნიშნები ხშირად ღამის განმავლობაში, სახსარში, ძირითადად კი ფეხის ცერათითში შეტევის სახით ვლინდება. დაავადების სიმპტომებია: სახსრის ძლიერი ტკივილი, დაზიანებულ სახსარში მოძრაობის შეზღუდვა, ანთება, შეშუპება და შეწითლება. Podagris განვითარებას ხელს უწყობს დაბალი ფიზიკური აქტივობა, ჭარბი წონა, მეტაბოლური სინდრომი, დიაბეტი, მაღალი არტერიული წნევა, ქოლესტერინის მაღალი დონე და გენეტიკური ფონი. დაავადების მიმდინარეობის პროცესში განსაკუთრებული როლი აქვს სწორკვებას. გერმანულმა ფარმაცევტულმა კომპანიამ Berlin Hemi-Menarinმა Podagris დაავადებისადმი საქართველოში ცნობიერების ამაღლების მიზნით საიტი Podagra.G შექმნა, სადაც დაინტერესებულ პირებს დაავადების შესახებ დეტალური ინფორმაციის მიღება შეუძლიათ. Podagra საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა, რომელმაც შესაძლოა სერიოზულ გართულებებამდე მიგვიყვანოს. დღეს მოგაწვდით ყველა იმ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც Podagris შესახებ უნდა ვიცოდეთ. ამაში კი ჩვენი სტუმარი, რევმატოლოგი ლევან შალამბერიძე დაგვეხმარება. მოგესალმებით. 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 ბატონო ლევან, რამდენად გავრცელებულია Podagra და როგორ ვითარდება დაავადება? Podagra არის ორგანიზმის მეტაბოლური დაავადება, განპირობებული შარდმჟავის ურინების ცვლის დარღვევით და სისხლში მისი კონცენტრაციის მომატებით, ეგრეთ წოდებული ჰიპერურიკემიით. შემდგომში მომატებული შარდმჟავა მარილები ლაგდება ბილქსოვილებში, შინაგან ორგანოებში, სახსრებში და იწვევს ანთების პროცესს. Podagra ძალიან გავრცელებული დაავადებაა. 50 წლამდე ქალებსა და მამაკაცების შებარდება არის დაახლოებით 1.9-დან, ანუ 90% შემთხვევაში ეს მამაკაცებს გამოვლინდება, 10% შემთხვევაში. ეს არის გორმონალური ცვლა ძირითადად ქალებში. მამაკაცები თან უფრო არ ღვევენ დიეტას. აგრეთვე ეს მეტაბოლური დაავადება განპირობებული გენეტიკით. მამაკაცებში ეს გენეტიკური ცვლილებები უფრო ხშირად გამოვლინდება ხოლმე ვიდრე ქალბატონებში. ქალებს სამაგიეროდ მენოპაუზის შემდეგ, ანუ 45-50 წლის შემდეგ ძალიან მკვეთრად მატულობს მათთანაც Podagris რაოდენობა. აქ ორი მომენტია ქალებში, ერთი მენოპაუზის შემდეგ, ესე გორმონული სუზდარღვა ხდება და მეორეს ქალებში ამ პერიოდში მათ აქვს ხშირად ჰიპერტონული დაავადება და ღებულობენ ჰიპერტენზიის სამკურნალო პრეპარატებს, რომლებიც ხშირად შეიცავენ შარდმდენებს. და ეს შარდმდენები კიდევ ხელს უწყობენ ამ დაავადების გამოვლენას. და ბატონო, როგორ ხდება Podagris დიაგნოსტიკა? Podagras აქვს ძალიან გამოკვეთილი კლასიკური სურათი. ეს პირველი შეტევა იმდენად დამახასიათებელია Podagrisათვის და შემდგომი რამოდენიმე შეტევა, რომ დიაგნოსტიკური კრიტერიუმათაც იცვლება. პირველი შეტევა უმეტესწილად ეს არის მამაკაცი დაახლოებით 50-40 წლის 40 წლიდან იწყება ხშირად, რომელიც იძინებს აბსოლუტურად ჯანმრთელი, ძალიან ხშირად წინა დღეს მას მიღებული აქვს პურინები, მდიდარი საკვები, ხორცი, წითელი ხორცი და ალკოგოლი. იძინებს აბსოლუტურად ჯანმრთელი და ღამე გვიან ან გამთიადიშოს მას აღვიძებს ძლიერი ხასიათის ტკივილი, ტერფის პირველი თითის არეში. კანის შეწითლებით, ჰიპერემიით, სახსრის გასივებით, ადგილობრივი ტემპერატურის მომატებით და ეს ტკივილი თანდათან მატულობს ინტენსივობაში და 4-5 საათის შემდეგ აღწევს პიკს. და გრძელდება 3-დან 15 დღემდე. საშუალოდ, გადახვევები არის ორივე მხარეს. და ნელ-ნელა აკლებულობს შესვება ტკივილი და რაც ადამიანს გონია აბსოლუტურად გამოჯერწებული თავი. შეიძლება არც კი მიაქციოს პირველ შეტევას ყურადღება, ან მოიხსნას ექიმის რჩევით. მედიკამენტებზე შემდგომ არ ვილაპარაკეთ, მაგრამ გადის რამოდენიმე თვე. შეიძლება 9 წელი, შეიძლება 1 წელი, შეიძლება 2 წელი, შეიძლება 5 წელი. ლიტერატურაში აღწერილია შემთხვევები, რომ პირველი და მეორე შეტევამდე 30-40 წელს კი გავიდა. და შეტევა კვლავ მეორდება.
ანუ პრაქტიკულად დიაგნოსტიკა ხდება კლინიკური დიაგნოსტიკა არ არის რაღაც ინსტრუმენტული კვლევები. როგორ არ არის ბევრი ინსტრუმენტული კვლევები ამის შესახებ. თუმცა იმდენად კლასიკური კლინიკური არის ძალიან კლასიკური. იმდენად კლასიკურია, რომ დიაგნოსტიკური კრიტერიუმებში ადრეულ დიაგნოსტიკურ კრიტერიუმებში რომის დიაგნოსტიკური კრიტერიუმები იყო, ის იყო ძირითად კრიტერიუმად თანამედროვე მეთოდებით რა არის ის რაც დაგვიდასტურებს. თანამედროვე მეთოდები მრავალია, უპირველეს ყოვლისა, როგორც მოგახსენეთ, ამ დაავადების დროს ის ხდება შარმჟავის შემცველობის მომატება, ჰიპერურიკემია. ამ დაავადებას სისხლის ანალიზს ვიღებთ და შარმჟავის ანალიზს ვაკეთებთ და ნახულობთ, რომ უმეტეს შემთხვევაში 90% შემთხვევაში ამ პაციენტებს აქვს ჰიპერურიკემია, შარმჟავა აქვს მომატებული 6 მგ დეცილიტრზე მაღალია შარჯი. რაც უფრო მაღალია შარმჟავის შეცვლილობა სისხლში, მით უფრო ხშირად ხდება სახსროვანი კრიზი. და მით უფრო ხშირად, ეს არ არის მარტო სახსრის დაავადება, იმით არის ეს დაავადება საყურადღებო, რომ ხშირად პოდაგრა და შარმჟავას მეტაბოლიზმის დარღვევა გამოვლინდება დასაწყისში ძირკმის დაზიანებით შარდ-კენჭოვანი დაავადების სახით. შეიძლება წლები გავიდეს და შემდეგ გამოვლინდეს უკვე კიდურის დაზიანებით, სახსრების დაზიანებით. აზიანებს გულსიზარდთა სისტემას, აზიანებს ღვიძლს, გულს, სკლერაშიდაც კი შეიძლება შარმჟავა მარილები ჩალაგდეს. მისთვის ძალიან დამახასიათებელია შარმჟავა მარილების დეპოზიტები, ეგრეთ წოდებული ტოფუსები, რომელიც რბილ-ქსოვილებში ლაგდება, ის უკვე ქრონიკული პოდაგრისთვის არის დამახასიათებელი. პირველი სტადია არის უსიმპტომო ჰიპერურიკემია, როდესაც შარმჟავა სისხლში მომატებული, მეორე სტადია უკვე არის გამოვლინება, ის კლასიკური, რომელიც მე მოგახსენეთ, არტრიტის სახით. არტრიტი, როგორც გითხარი, დასაწყისში აზიანებს მონოარტრიტი ვითარდება, ანუ ერთი სახსრის არტრიტი ვითარდება და აზიანებს ქვემო კიდურების სახსრებს, ხოლო შემდგომში უკვე შემდგომი შეტევი 3-5 წლის შემდეგ დაავადება იყოს ქრონიკულ ხასიათს, ეს არის ქრონიკული ტოფუსური პოდაგრული არტრიტი, როდესაც შეტევა არა ერთი სახსრის, არამედ მრავალი სახსრის ერთდროული დაზიანებით მიმდინარეობს, ეს პოლიარტრიკულარული პოდაგრა, რომელიც გაცილებით რთულად მიმდინარეა. ანუ სერიოზულ გართულებებით შეიძლება ძალიან დიდი სერიოზული გართულებით, როგორც თირკმის უკმარობის მხრივ, ისე ეს ქრონიკული პოდაგრა, ტოფუსური პოდაგრა შემდეგ აზიანებს სახსრებს, სახსრები თანდათან ზიანდება, ხდება მათი დეფორმაცია სახსრების, ვითარდება ქვემოარდნილობები, ვითარდება ეს უკვე მოზრდილასაც შორს დასულ შემთხვევაში. ეს ვითარდება დაახლოებით 10 წლის შემდეგ დაავადების დასყიდვიდან. და იმ კურნალობის რა მეთოდები არსებობს და რამდენად მნიშვნელოვანია ეს სწორად შერჩეული და დროულად შერჩეული რასთავარი კურნალობა. უდიდესი მნიშვნელობა, ამიტომ დიაგნოსტიკას აქვს დიდი მნიშვნელობა, თავისივე დროზე პირველივე შეტევის შემდეგ უნდა მიმართოს პაციენტმა იქებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა სკრინინგებს. ეს ჰიპერურიკემია წლების განმავლობაში შეიძლება მიმდინარეობდეს უსიმპტომოდ. ამიტომ პაციენტებმა საერთოდ წელიწადში ერთხელ ან ორჯერ ისე როგორც იღებენ ხოლესტერინის ანალიზს, ისე როგორც იღებენ შაქარზე ანალიზს, უნდა აუცილებლად შარმჟავაზეც გაიკეთოთ. საერთოდ მაღალი არტერიული წნევა იწვევს შარმჟავის კონცენტრაციის მომატებას სისხლში და შარმჟავა თავისთავად ჰიპერურიკემია იწვევს ჰიპერტენზიას. დიაგნოსტიკაში გარდა შარმჟავის მომატებისა უდიდესი მნიშვნელობა აქვს აი ტოფუსები რომ გაჩნდება, ჩამოეკიდება რბილ-ქსოვილებზე შარმჟავა ისინი, ის შეიძლება გასკდეს და გადმოდინდეს კბილის მაგვარი თეთრი მასა. შეიძლება ამ ტოფუსებიდან ამოვიღოთ ბიოპტატი, თუ ღია ტოფუსია და გარედან არის ტოფუსი, ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ნებსით უჩქვრიტოთ. აგრეთვე ფუნქციას ვაკეთებთ სახსრისას, ვიღებთ სინოვიალურ სითხეს და მაშინ ძალიან კარგად ადვილად ნახულობთ შარმჟავის კრისტალებს. დიაგნოსტიკისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს აგრეთვე ულტრასონოგრაფიას, მაგრამ შემდეგ ეტაპებზე, როცა ტოფუსურ პოდაგრასთან გვაქვს საქმე, ნახულობთ ძვლის ტოფუსს. ეს მას სახრეტელა ქვია, ეს მარილების დაურვება და ხვლიტავს ძვალს და რადგანზე კარგად მოჩანს ეს სახრეტელას სინდრომი. ეს ძალიან მძიმე დაავადებაა ზოგადად და ძალიან რთული ის არის. თუ არ მიიღო ქრონიკული ხასიათი, რა თქმა უნდა. თუ არის რაღაცა დროულად დაწოლილი, მაგიტომ მკითხეთ რომ კურნალობის რა მეთოდები არის და თქვათ აი შერჩეული და დროულად შერჩეული. ზუსტად ამაზე აქვს დიდი მნიშვნელობა, რომ რა თქმა უნდა. მორჩენა ცოტა რთულია, მორჩენა ნიშნავს იმას, რომ განკურნება დღესდღეობით შეუძლებელი, მაგრამ სწორად ჩატარებული მკურნალობა, დიეტოთერაპია იძლევა ძალიან დიდი ხნის რემისიას. ჩვენი მოვალეობა, რომ ინტერმისიული პოდაგრული, მონაცვლებითი პოდაგრული არტრიტიდან ეს დაავადება ძალიან გვიან გადავიდეს მის ქრონიკულ ფორმაში, როდესაც სახსრების დაზიანება ხდება. რაც ნაკლებია ჰიპერურიკემია, მით შეტევები იშვიათია, მით ნაკლებად ზიანდება თირკმელი, მით ნაკლებად ზიანდება შინაგანი ორგანოები, ამიტომ მკურნალობას დროულ დაწყებულ მკურნალობას და მის არა მარტო დროულ დაწყებულ მკურნალობას, მეთოდურად მკურნალობას, ხანგრძლივ მკურნალობას აქვს დიდი მნიშვნელობა. ბატონ ლევან, მინდა კითხოთ აი შეზღუდვებზე. კვებას, როგორც ვიცით, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პოდაგრის დროს და კიდევ ალბათ აი ფეხსაცმელის მხრივათაც შეზღუდვები თუ არის ვისაც. არა, უპირველეს ყოვლისა ფეხსაცმლის მხრივ. ფეხსაცმელს არავითარი შეზღუდვა არ აქვს, თუ არ არის შეტევა.
როცა დეფორმირდება უკვე და ქრონიკული პოდაგროპული არტრიტთან გვაქვს საქმე, მაშინ დეფორმაციის გამო პირველ შემთხვევაში არტრიტი რო აღგდება, ეს თავის სასმელს შეეწყოს. მაგრამ მეორე შემთხვევაში, როცა დეფორმაცია გამოხატული, როცა ვითარდება სახსრების დეფორმაცია, ესეთ პაციენტს რა თქმა უნდა იმ ზომის ფეხსაცმლის ჩაცმა ძალიან უჭირს. ძალიან ხშირად ნახავთ ესეთი პაციენტები ვერ იცნობენ ჩვეულებრივ ფეხსაცმელს და ესეთი ნაჭრის სპეციალური ორთოპედი ან ნაჭრის ფეხსაცმელი ასვია. კვების მხრივ რა შეზღუდვებია ძირითადად? ой, კვების მხრივ პრობლემა. ალკოჰოლი აუცილებლად განსაკუთრებით ლუდი. ლუდი დიდი რაოდენობით შეიცავს გუანიზინს, რომელიც არ გვაქვს ძალიან მკვეთრად შარჟების ცვლას ერთის მხრივ და მეორე მხრივ თირკმლების მეშვეობით ალკოჰოლი აფერხებს შარჟების კრისტალების გამოყოფას. ამიტომ მკვეთრად მოწოდებს სისხლში შარჟების რაოდენობა. დიახ. ღვინო კიდე დასაშვებია თქვა იშვიათად 1-2 წიკო. მაგრამ ალკოჰოლის რაც შეეხება ლუდს, ლუდი უნდა შევზღუდოთ, უნდა იგზავნოს. ფიზიკურ ვარჯიშს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხანდახან მედიკამენტის დანიშვნას კი არ ხდება. საჭირო ჩვენ მოვაწესრიგოთ ჰიპერურიკემია სისხლში. დიეტა, წონის მოკლება, ფიზიკური ვარჯიში, თან აქტიური ფიზიკური ვარჯიში სულად საკმარისი ხდება მისთვის, რომ საკმაოდ სტაბილურად დავიწყოთ დაბალ დონეზე ჰიპერურიკემია, მაგრამ ძირითადად წითელი ხორცი არის ყველაზე, რა თქმა უნდა, მავნე ხორცის ნახარშები, ასაბლოდ ბულიონები, შებოლილი სასისქიეს სოსისი ცეხვეული არის ძალიან მავნე. ჩვენ ვახსენთ რომ გენეტიკური არის და არის იმის შესაძლებლობა რომ ეს შეძენილიც იყოს თქვა არის. ვიცით რა არის? შეიძლება გენეტიკურად აი მამაკაც აქ დიდი მნიშვნელობა აქვს როდის გამოვლინდება პოდაგრა. ახალგაზრდა ასაკში უპირატესად გენეტიკურია. თქვენ რო კარგად ჩაეძოთ ესეთ პაციენტს, რომელსაც 25 წლამდე 30 წლამდე მოვიდა პოდაგრა, აუცილებლად ნახავთ მის მამას ან ბაბუას მამრობითი სქესის იმებს აუცილებლად პოდაგრა ექნებათ ანალიზს. დიდ უმეტეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა. ამიტომ აქ გენეტიკურ ფაქტორს დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ეს გენეტიკური განწყობა შეიძლება იყოს ეს ფერმენტული დარღვევა, მაგრამ არ გამოვლინდეს წელი ცხოვრების განმავლობაში. მაგრამ ამას თუ დაემატება აი ეს კვების რეჟიმის შეცვლა, წონა, ნახშირწყლოვანი ცვლის დარღვევა, მაშინ უფრო ადვილად გამოვლინდება ეს ჰიპერტენზია, მედიკამენტების, იგივე სტეროიდები, ანტიბიოტიკები, ხიმიოთერაპია, რომელიც ეხმარება ონკოლოგიურ პრაქტიკაში, იწვევს ჰიპერურიკემიას. ბატონ ლევან, ყველაზე ახალგაზრდა ასაკი რა დროსაც შეიძლება პოდაგრა გამოვლინდეს? იცით, პოდაგრა ვლინდება ძირითადად 20 წლის შემდეგ. თუმცა არის გენეტიკურად, ძალიან გენეტიკურად განპირობებული დაავადება, ლის-ნიხანის სინდრომი ქვია, რომელიც ბავშვთა ასაკში გამოვლინდება. რომელიც დროსაც არ მარტო სამჟაბისხლარი დარღვეული აქ ცენტრალური ნერვული სისტემის მხრივ არის გონებრივი ჩამორჩენა და მილიონი სხვა გვერდითი სხვა გამოვლენებებიც. და ბატონ ლევან, აი მაყურებელს რომ კიდევ ერთხელ განუმარტოთ პრაქტიკულად ჯანსაღი ცხოვრების წესი, რა თქმა უნდა, რაღაც დიეტის დაცვა, ყველას მოგვეთხოვება ხარ არის სავალდებულო, რომ თუდად მოვექცეთ ჩვენს ორგანიზმს. ჩვენ ვახსენეთ, რომ არ იკურნება პრაქტიკულად, მაგრამ გადადის ქრონიკულ ფაზაში. თუმცა შესაძლებელია, რომ პაციენტს არავითარი სიმპტომი არ ქონდეს, როგორც გავიგე, ეს პრაქტიკულად მისთვის განკურნებასაც ნიშნავს, მაგრამ გარკვეული წესების დაცვით. თუ შეიძლება რომ ეს კიდევ ერთხელ უთხრათ პაციენტს, რომ შესაშინებელი. არა. დიეტოთერაპია, მე მიწევს თქვენ, პოდაგრას არ უნდა გეშინოს. პოდაგრა არის ერთ-ერთი კონგრესში ერთ-ერთმა მომხსენებელმა დააწმუნდა რევმატოლოგს, რომ ეს არის ძალიან კეთილშობილი დაავადება, რომელიც კარგად ემორჩილება უკურნალობას. ჩვენ დარგში ძირითადად პაციენტებს ქრონიკული დაავადებები აქვს და ესეთი კარგად რომ ემორჩილებოდეს დაავადება უკურნალობას ცოტა. არის მედიკამენტები, რომლებიც მოქმედებენ, ეგრეთ წოდებული ურიკოდეპრესანტები, რომლებიც იწვევენ შარმჯავის დონის დაწევას იმის მეშვეობით, რომ აბლოკირებენ გარკვეულ ფერმენტებს და აღარ ხდება ჭარბწარმოქმნა. არის მეორე ჯგუფის პრეპარატები, რომლებიც აძლიერებენ ცირკვნიდან შარდის კრისტალების გამოყოფას. და ჩვენ უნდა გავსაზღვროთ, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, უნდა დავადგინოთ, რომელი ტიპის დარღვევასთან გვაქვს საქმე, უნდა გავსაზღვროთ, როგორც შარმჯავის რაოდენობა სისხლში, აგრეთვე 24 საათიან შარჯში, გავაკეთოთ გავსაზღვროთ შარმჯავის კრილენსი, უნდა გავსაზღვროთ კრეატინის კრილენსი, დიახ, ამის შემდგომ ჩვენ ვარჩევთ უკვე მედიკამენტებს და სწორად ჩაწერილი მედიკამენტების უკურნალობით განსაკუთრებით საბედნიეროდ უხშირესად ჩვენ მეტაბოლურ ფორმასთან გვაქვს შარმჯავის დარღვევასთან საქმე და ეს შარმჯავის მეტაბოლიზმის მომაწესრიგებელი პრეპარატები, ეგრეთ წოდებული გლიკოდეპრესანტები ძალიან ეფექტურია.
დიდი მადლობა ბატონ ლევან საინტერესო და საჭირო რეკომენდაციებისთვის. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ გერმანულმა ფარმაცევტულმა კომპანია Berlin Heli Menarinმა საქართველოში პოდაგრის შესახებ ცნობადობის ამაღლების მიზნით საიტი Podagra.G შექმნა, სადაც დაინტერესებულ პირებს დაავადების შესახებ დეტალური ინფორმაციის მიღება შეუძლიათ.